მორიგი საქველმოქმედო აქცია რუსთავში ადგილობრივი შემოქმედები ამჯერად 10 წლის მარიამ გასმიანის დასახმარებლად გაერთიანდნენ. კულტურის სახლში შეკრებილი საზოგადოების წინაშე საკუთარი შემოქმედებით ახალგაზრდა პოეტები, ფოლკლორული ჯგუფები და ქორეოგრაფიული ანსამბლები წარსდგნენ. საღამოზე შემოსული თანხა ორგანიზატორებმა გასმიანების ოჯახს მცირეწლოვანი წევრის ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად გადასცეს. ვეხმარებით 10 წლის მარიამ გასმიანს, რომელსაც ჭირდება ფეხის ორთეზები, ასევე მისი დიდი სურვილია, რომ ჰქონდეს საახალწლო კომპიუტერი და უნდა ასევე სათამაშო ჭურჭელი. მომღერლები, რუსთავის მოცეკვავეები, მწერლები, დავეხმარეთ ყველანაირად გვერდზე ამოუდექით ამ ადამიანს და ბევრი ასეთი მსგავსი საღამო უნდა გაკეთდეს რუსთავში და უფრო მეტი შეკეთება უნდა ვაკეთოთ ეს ხალხისთვის და ვარცხნისთვის ძალიან კარგი იქნება.